ხაშურში იხსნება მუსიკალური ხმის ჩამწერი სტუდია მოცარტის სახელობის. აუდიო, ვიდეო, ამადეო, გამადეო. სტუდიას ესაჭიროება მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, მუსიკალური ინსტრუმენტებით დამრტყმელი, ბარაბანშჩიკი, პოლიციელის ჯოხებით, კლარნეტისტი, აკს-ის და აკმ-ის აბოიმებით, კონტრაბასისტი, ერგნეთის აქციზით. კონკურსის მონაწილეებს დალეული უნდა ჰქონდეთ ბადაგაურის წყალი მინისტარის გამოშვებული ბოთლებით. მოეწყობა გამოცდა ღორნამ მკერდან სწრაფ დაშვებაში. კასპის რაიონიდან გვაცნობეს, გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონისათვის იწყება კასპის ნაყინის ახალი ასორტიმენტის წარმოება. ნაყინის გამძლეობის ასამაღლებლად ნაყინში რძესთან ერთად შერეული იქნება A99 მარკის ცემენტი. ამ რეცეპტით დამზადებული ნაყინი კარგად უძლებს 45 გრადუსამდე სიცხეს, არ იმსხვრევა ჩაქუჩის დარტყმით და გამოიყენება სტომატოლოგიაში როგორც ბუნებრივი პლომბი და კარიესის ამოვსების საშუალება. გაჭირვების შემთხვევაში გამოიყენება სახლების სამშენებლო მასალადაც კი. მაცივრის გარეშე ნაყინის საგარანტიო შენახვის ვადა ერთი წელი ახალი სეზონის დადგომამდე. ახალი წლის ნაყინი ახალი ნაყინი ძალზე ეკონომიურია, ერთი ვაფლის ჭიქა ბავშვს ყოფნის ერთი სეზონის განმავლობაში. ახალი ნაყინის სახელწოდებაა კასპი ცემენყინი და ერთი პარკი ღირს სულ რაღაც 5 თეთრი და 199 ლარი. შეიძინეთ კასპის ნაყინი, დაზოგეთ ფული და კბილები, დაგვირეკეთ ახლავე და ჩვენი კურიერი სახლში მოგართმევთ ტრანგალეტკით, გასაოცარ საოცნებო ნაყინს. ქარელში ჩამოყალიბდა ანსამბლი ელექტრონი, რომელიც შუქის გამორთვის პერიოდში გამართავს კონცერტებს მოსახლეობისათვის. ანსამბლის რეპერტუარშია სიმღერები: ვაი რა დავკარგე, შენ ხომ მაინც გაგვინათებ მზეო, მზე შინა და მზე გარეთა, კარგი იყო არ გამეცან თავიდან, შენ ჩემი ბედის წერა ხარ. კონცერტზე დასწრების მსურველებმა უნდა იქონიონ ელექტროუთო, წყალგამაცხელებლები, პირსაპარსები და მინი ტელევიზორები, რომლებიც იმუშავებენ სცენიდან გადმოსული ენერგიის ხარჯით. მიღებულია კურორტ ჯავის საგზურები. დამსვენებლებს სამხრეთ ოსეთის შესანიშნავ ბუნებასთან ერთად ელოდებათ ოსური საფირმო კერძები და სასმელები, ხაბიძგინები, ჭახრაკინა, ბაგიათი, ოსური ლუტი და ასე შემდეგ. დამსვენებლებმა საგზურის მისაღებად უნდა გაიარონ ტესტირება და ჩააბარონ გამოცდა მუსიკაში. საგამოცდო ბილეთებში შეტანილია სიმღერები თუ ჩემი ხარ ეგ პასპორტი ვისია, არ დამკაშუ რაშა ორერა, მე შენ მგელი რა ხანია, დამიბრუნდი თორემ გული გაცივდა და სხვა. ერთობლივი შერეული კონტინგენტის, ესე იგი კურორტის მომსახურე პერსონალისა და დამსვენებლების მონაწილეობით ეუთოსა და ევროკავშირის დამკვირვებელთა მისიის ტრენინგით მომზადდება და ყოველდღიურად იქნება წარმოდგენილი პოპულარული ცეკვა სიმდი. საგზურთან ერთად დამსვენებლები მიიღებენ ბრონ ჟილეტებსა და როკის გვირაბში გასასვლელ ვიზებს.